მე მაინც ქუთაისურად დავამთავრებ რა. ჩემი ნაცვალი, აბა რა უნდა, მიდი დავაი. მოკლედ ჭიჭიკია და ბიჭიკი არიან მეზობლები. ანუ არაბიძე და ზურა ნიჟარაძე. გაჩერდი. არ თქვა მაგი, გაჩერდი? არა, მწარე ანეკდოტი. არ თქვა. ხო და ჭიჭიკია შეუვარდება ბიჭიკიას, რომ დამღუპეო. დამღუპაო შენმა შვილმაო. ჩემს გოგოსთანო იშმაშუნა. რა შვებიო, მღუპავო და ბიჭიკია გამოვარდება და გამოეთრი აქეთო. გამოდიო ერთიო მეზობელთანო, მეზობელთან გამიგიაო ეგეთი ამბავი. გამოდი გარეთ დროზეო და ჭარები იღება და გამოტანტალდება. 5 წლის ბავშვი და. ესო არაო კაცო, მეორე უფროსმა და. აა უფროსმა და აბა რა სიზამ. დედა რა გავაკეთე ბიჭო. კი დაამთავრე ქუთაისურად ნამდვილად კიდე ცოტა კახური შენარევებით, მაგრამ ასე იყო რა. მაინც წამყვანის გავლენა იყო ეტყობა რა. რატო, რატო? რა იყო ქუთაისში არ ვიცი? იქნება. არა, როცა პირდაპირ თქვი ეს სიტყვა კახურად მეთქი პირდაპირ.